85 მილიონი ლარი სწორედ ამ მოცულობის არალი ნახეს საქართველოს მთავრობას დაქვემდებარებულმა სახელმწიფო კომპანიებმა 2018 წელს. ამის შესახებ ფინანსთა სამინისტროს მიერ 2019-2023 წლებისთვის მომზადებულ ფისკალური რისკების ანალიზს შეანათქვამი, როგორც ირკვევა ფინანსთა სამინისტრომ სახელმწიფო საწარმოთა ფინანსური მდგომარეობის შეფასების მიზნით შეიმუშავა კითხვარები, რომელიც დაეგზავნა ცენტრალური და მუნიციპალური მთავრობების საწარმოებს. ფინანსური ანგარიშგებები სულ წარმოადგინა 67 საწარმომ, რომელთა შორისაა ყველაზე მსხვილი სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზა, საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა, საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია და სხვა. თელარ გელონტია გაეცნო მოცულობი დოკუმენტს და ახლა შემოგვერთდება ეთერში. თელარ, საღამომში დობის, დავიწყოთ იმით, სულ რამდენი სახელმწიფო საწარმო გვაქვს ამჟამად? ბექა, 2018 წლის ბოლოსთვის სულ 236 საწარმო იყო სახელმწიფოს ბალანსზე, საიდანაც 67 საწარმო, რომელმაც ფინანსთა სამინისტროს კითხვარებს უპასუხა, იმდენად მსხვილია, რომ საერთო სურათი შესაფასებლად სავსები საკმარისია. მოკლედ, როგორც ირკვევა, აგრეგირებულმა ზარალმა 2018 წლისთვის 85 მილიონი ლარი შეადგინა. ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებულ დოკუმენტში წერია, რომ 2018 წლის ზარალის მეტიწილი მოდის ისეთ კომპანიებზე, როგორიცა საქართველოს რკინიგზა, ენერგოტრანსი, საქართველოს მელიორაცია, საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, მარაბ და კარწახის რკინიგზა, შეფასე მექანიზატორი და ასე შემდეგ. ამასთან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ, ასევე საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემამ ენგურჰესმა 2018 წლის საანგარიშო წელი დაასრულეს მოგებით. ანუ ამ 67 საწარმოდან ყავს მომგებიანი სახელმწიფო საწარმოებით, შესაბამისად ისინი სხვადასხვა რისკის კატეგორიაში ძგადია. ბუნებრივია, 67 სახელმწიფო კომპანია რამდენიმე კრიტერიუმის საფუძველზე სხვადასხვა რისკ კატეგორიაში გადაანაწილა ფინანსთა სამინისტრომ. მაღალი რისკის კატეგორიაში მოხვდნენ ის კომპანიები, რომლებიც ვერ აკმაყოფილებენ სამი ძირითადი კრიტერიუმიდან ორს ან სამს. მაქსიმუმს ეს კრიტერიუმებია: გადახდისუნარიანობა, მომგებიანობა და ლიკვიდურობა. ანალიზის საფუძველზე სახელმწიფო კომპანიების 43%, ანუ 29 კომპანია შეფასდა მაღალ რისკიანად და მათი მთლიანი ვალდებულებები მარაბ და კარწახის რკინიგზის გარეშე. 2018 წლის ბოლოსთვის შეადგენს 4.971 მილიონ ლარს, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 12.1%-ია. მარაბ და კარწახის რკინიგზის სასესხო ხელშეკრულებაში საქართველოს მთავრობას არ აქვს ვალდებულება აღებული მარაბ და კარწახის ვალდებულებების მიმართ. აღნიშნული მაღალ რისკიანი კომპანიების 35% საქართველოს რკინიგზაზე, 25% ელექტროსისტემაზე, ხოლო 17% საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაზე მოდის. ვალდებულებების მხრივ 10 უდიდეს კომპანიათა რიცხვში შემავალი მაღალ რისკიანი კომპანიების ვალდებულებების წილი მთლიანად მაღალ რისკიანი კომპანიების ვალდებულებებში 84.3%-ია. საშუალო რისკის მქონე 26 კომპანიის ვალდებულებები მთლიანი შიდა პროდუქტის 1%-ს შეადგენს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ ინფოგრაფიკა, სადაც ჩანს რისკის რეიტინგი საწარმოებისთვის, ციტლადა აღნიშნული მაღალი რისკის საწარმოები და მათ შორის საპარტნიორო ფონდი, რკინიგზა, მექანიზატორი და ასე შემდეგ. 2018 წლის ბოლოსთვის კი დაბალ რისკიანი იყო სულ ორი სახელმწიფო საწარმო, ესენია საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია და გაზის ტრანსპორტირების კომპანია. ანუ ისინი ვინც მომგებიანი? რა თქმა უნდა, თუმცა ჩვენი ვალია ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რა რისკიანია და ბუნებრივია, პოტენციურად შესაძლებელია იქცეს პრობლემად. მოკლედ, როგორც ფინანსთა სამინისტრო წერს, 85 მილიონი ლარი ზარალიდან, რომელიც გასულ წელს სახელმწიფო კომპანიებს ჰქონდათ უდიდესი წილი, ერთ-ერთი უდიდესი წილი, 609 მილიონი ლარი ზარალი მოდის საპარტნიორო ფონდზე, რომელიც ნავთობისა და გაზის კორპორაციის, სახელმწიფო ელექტროსისტემის, ესკოს და საქართველოს რკინიგზის 100%-იან წილს ფლობს. ფონდის ზარალიანობის ძირითადი მიზეზი ეს კი არის, როგორც ირკვევა, საქართველოს რკინიგზა. ეს არა, რამდენი მილიონი ლარი ზარალი ჰქონდა უშუალოდ საქართველოს რკინიგზას? 2018 წელს რკინიგზის ზარალი იყო 716 მილიონი ლარი. რკინიგზის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშგების მიხედვით, რომელიც BMG-ის ანალიტიკოსმა შოთა ტყეშელაშვილმა დაამუშავა, ჯამურად მხოლოდ 2017 და 2018 წლებში რკინიგზის ზარალი აჭარბებდა 1 მილიარდ ლარს. ეკონომიკის სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით, გასული 6 წლის განმავლობაში
საქართველოს რკინიგზის ტვირთ ბრუნვა 50% დაეცა და 2018 წელს მხოლოდ 100 მილიონი ტონა შეადგინა შედარებისთვის 2013 წელს 2003 წელს უკაცრავად რკინიგზის მიერ გატარებული ტვირთების რაოდენობა იყო 16 მილიონი ტონა 2005-ში კი 20 მილიონი ტონა კომპანიის ზარალის ძირითადი მდგენელი არის რკინიგზის აქტივების გაუფასურება აქტივების გადაფასება კი საჭირო გახდა იმიტომ რომ გასული წლების განმავლობაში რკინიგზის ტვირთბრუნვა შემცირდა ხოლო გადაფასებით მიღებული ზარალი კი კომპანია მას ახამცხადია ზარალში ასევე რკინიგზის ტვირთბრუნვის კლება მათ შორის ძირითადი საქონლის ნავთობის მილსადენებში გადანაცვლებას უკავშირდება ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ თუმცა ისიც ფაქტია რომ საქართველოს სატრანსპორტო დერეფანმა ნავთობის გარდა სხვა სტრატეგიული საქონელი ამ დრომდე ვერ მოიზიდა ალბათ აქვე უნდა ისიც ვთქვათ რომ მართალია საქართველოს რკინიგზის პრივატიზაცია არ იგეგმება მაგრამ პერიოდულად გვესმის რკინიგზაზე კერძო ოპერატორების დაშვებაზე საუბარი სწორად აღნიშნე მხოლოდ საუბარი გვესმის ბოლოს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია საუბრობდა ამაზე და მე მსვლელობა არ ქონია ყოველ შემთხვევაში საჯარო და არაფერია ჩვენთვის ცნობილი ზარალიან სახელმწიფო კომპანიებს რო დაუბრუნდეთ ისევ მათ შორის ჩვენი ყურადღება მიიქცია ასევე შპს მექანიზატორმა რომელიც 2009 წელს შეიქმნა საწარმოს მთავარი დანიშნულება აგრარული სექტორის ტექნიკითა და მექანიზაციით მომსახურება ბოლოში წელიწადში მექანიზატორი ზარალი 170 მილიონი ლარია წლების მიხედვით კომპანიის ზარალიანობის მაჩვენებელი ახლა ეკრანზეც ძალიან კარგად ჩანს გასულ წელს კომპანიის შემოსავალი იყო 33 მილიონი ლარი ხარჯები კი თითქმის 65.5 მილიონი რის გამოც წლიურმა ზარალმა ბუნებრივია 31 მილიონი ლარი შეადგინა თეორია სამართლიანობისთვის უნდა ითქვას ისიც რომ მთავრობა არ უარყოფს არც უარყოფს ფაქტს რომ კომპანიის მომგებიანად მართვა არ გამოსდის და რამდენადაც მახსოვს იყო საუბარი მის გაყიდვაზეც სწორედ გახსოვს მაგრამ იყო მხოლოდ საუბრები ოფიციალურად მექანიზატორი საპრივატიზაციო და არასდროს გამოუტანიათ და პერიოდულად როგორც ჩვენს ოფისის მეურნეობის სამინისტროში გვითხრეს უკვე 2 წელია გამოაქვთ ტექნიკა ტრაქტორები და ყიდიან საჯარო აუქციონზე ასევე მინისტრის მოადგილემ დღეს ჩვენ გვითხრა ისიც რომ მათი გათვლებით სავარაუდოდ 2 წელიწადში სრულად გაყიდიან ისინი ამ ტექნიკას და შეიძლება ითქვას ამ ზარალიან აქტივს მოიშორებს სახელმწიფო რომ შევაჯამოთ ბუნებრივია ყველა ზარალიან სახელმწიფო კომპანიაზე დღეს ვერ ვისაუბრებ ამას ერთი გადაცემა არ ეყოფა მთავარი პრობლემა მაინც ჩანს ერთ საერთო რიცხვში გასულ წელს როგორც თავშივე ვთქვით 805 მილიონი ლარი ზარალი ნახა 67-მა სახელმწიფო კომპანიამ ჯამში 236 სახელმწიფო საწარმო გოგ საიდანაც 93 არის უშუალოდ სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ბალანსზე და წელს 9 თვეში მათგან არც ერთი საწარმო არ არის გაყიდული ფაქტია ვერ გაყიდეს ჯამში 98.857 ადამიანია დასაქმებული 236 სახელმწიფო საწარმოში არაეფექტიანობის და ნეპოტიზმის ბუდე ყველაზე ბოლოს ისიც გადადგომის შემდეგ ეკონომიკის ექსმინისტრმა გიორგი ქობულიამ სწორედ ასე დაახასიათა სახელმწიფო კომპანიები ეფექტიანობას დისციპლინას და ქმედითობას დაკვირდა უკვე ოცნების მეხუთე პრემიერი გიორგი გახარია თუმცა ჯერ მხოლოდ სიტყვებია დაველოდოთ საქმეს ბეთა მადლობა თელარა გილანტიას ინფორმაციისთვის რომელიც მან მოგვაწოდა ამ თემებზე უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს